მეოთხე ვერტმფრენი დაეშვა ცოტა ხნის წინ შატელიდან დუშეთში. გრძელდება მოქალაქეების ევაკუაცია პროცესში. სასაზღვრო სამსახურის ვერტმფრენითაა ჩართული საგანგებო სიტუაციების სამსახური. მოქალაქეთა გამოყვანა ხორციელდება სოფლებიდან კორშა, როშკა, ბარისახო და ჩარგალი. ევაკუირებულთა შორის იყო ფორმულას გადამღები ჯგუფი. ნანო ჩაკვეტაძე და ჯეკო ნაკაიძე შატელის სოფლებში სხვა თემის გასაშუქებლად იმყოფებოდნენ და ორი დღის განმავლობაში ჩარჩნენ სხვა მოქალაქეებთან ერთად. ნანო ჩაკვეტაძე დუშეთიდან განაგრძობს ახლა ფორმულას ასეთერში საუბარს მოგუყვება სტიქიის ზონის და ევაკუაციის შესახებ. ჩვენ ამ წუთებში დუშეთის ცენტრში ვიმყოფებით, სწორედ აქ სტადიონზე სულ რამდენიმე წუთის წინ დაეშვა რიგით მეოთხე ვერტმფრენი შატილიდან. თითოეული ვერტმფრენით 20-მდე ადამიანის გამოყვანა მოხერხდა. სხვათა შორის ჩვენს ფორმულას გადამღები ჯგუფი ორი დღის განმავლობაში ვიმყოფებოდით შატილში და სტიქიის გამო იქედან გამოსვლას ვერ ვახერხებდით. დუშეთამდე ჩვენს ვერტმფრენმა ჩამოგვიყვანა. გადავიღეთ ადგილობრივებიც, ქართველი და უცხოელი ტურისტებიც, რომლებიც დახმარებას ითხოვდნენ. დასრულები, ბავშვები, ოჯახები, რომლებიც სავალი გზის ჩაკეტვის გამო შატილის დატოვებას ვერ ახერხებდნენ. ჩვენ გადავიღეთ ევაკუაციის პროცესიც. გადაუღებელი წვიმისა და სტიქიის გამო შატილის გზაზე 15 მონაკვეთზე ჩამოშლილია ფერდები. რამდენიმე მონაკვეთზე გრუნტოვანი გზა სრულად განადგურებულია მდინარის ადიდების შედეგად. ქვის ცვენა ახლაც გრძელდება, შესაბამისად საფრთხე გზაზე ისევ არის. ჩვენ ჩავწერეთ ადამიანები, რომლებმაც რამდენიმე წუთის წინ მოახერხეს ევაკუაცია სტიქიის ზონიდან და ეს კომენტარები ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში შეგვიძლია მოვისმინოთ. We went to Kepsureti and it's not my first time here. აქ პირველად ვარ, რომ ვნახეთ წვიმდა. ვიფიქრეთ, რომ ჩვეულებრივი ცუდი ამინდი იქნებოდა. ეროვნულ კატასტროფას არ ველოდით. თუმცა მიხარია, რომ ახლა აქ უსაფრთხოდ ვართ. ჩვენთან არავინ არ იყო დაშავებული. უბრალოდ მოგვიწია იქ მანქანით ვეღარ გადმოდიოდით და როშკაში გავიჭედეთ. რამდენი დღე გაატარეთ იქ? ორი დღე და მარშრუტკაში ვიყავით ბოლოს. რამდენი ადამიანის ევაკუაცია მოხერხდა ამ ვერტმფრენით? აა, ვიცი, 20-ი კაცი განუყავდა და 1-5 თუ 6 იყო, რა ზუსტად არ ვიცი. ანუ შატილში მივდიოდით ოჯახთან ერთად, ორი მანქანით. მოხდა ისე, რომ წინ დაგვხვდა ჩამოსული მეწყერი, ვეღარ გავაგრძელეთ და დავრუნდით უკან. მაგრამ ხახმატიდან რომ გამოვედით, ისე დიდი ყარცოფი იყო, ვეღარ შევძელით. ჩამოსვლა შეგვიფარა ერთ-ერთმა ოჯახმა. ის შემდეგადაც წუხელ გავათეთ იქ და დღეს ჩვენივე ძალებით გადმოვედით ორი მანქანით, ჩამოვედით კორშამდე და იქიდან უკვე ვერტმფრენები წამოგვიყვანეს აქამდე. სასასწაული სტიქია იყო. შენობები არა, იმენა ბუნებრივი სტიქია იყო. ბუნებრივი სტიქია იყო და თითქმის რა ვიცი, პირვანდელ მდგომარეობას დაუბრუნდა ბუნება. მადლობა. ევაკუაციის პროცესი ამ წუთებშიც გრძელდება. აქ მობილიზებულები არიან საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის თანამშრომლები. შატილიდან ევაკუირებულ მოქალაქეებს კი სამარშრუტო ტაქსები დააბრუნებენ სახლებში. რაც შეეხება ვითარებას იქ შატილში, ადგილობრივები გვეუბნებიან, რომ ამედის პროგნოზი ძალიან აშინებთ, რადგან მოსალოდნელია კიდევ ნალექი და წვიმა, რაც ალბათ სავარაუდოდ ვითარებას კიდევ უფრო მეტად დაამძიმებს. გეტყვით იმასაც, რომ მოქალაქეებს, ადგილობრივებს, რომლებიც ჯერ კიდევ რჩებიან შატილში, დახმარება სჭირდებათ, რადგან როგორც ფორმულას ეუბნებიან მათ უკვე წყლისა და სურსათის მარაგი სრულად ეწურებათ.